თამბაქოს მეორადი კვამლი წამლავს. სასუნთქი გზებით იგი აღწევს ფილტვებამდე, თუმცა აზიანებს არა მხოლოდ ბრონქებს და ფილტვებს. Რამდენიმე წუთში კვამლი ააქტიურებს თრომბოციტებს, რაც ასკელებს სისხლს და აზიანებს არტერიებს. დაზიანებულ სისხლძარღვებში წარმოიქმნება ათეროსკლეროზული ფოლაკები. ფერხდება გულისთვის სისხლის მიწოდება. ამას შეუძლია გამოიწვიოს ინსულტი ან ინფარქტი. Ნუ იქნები პასიური. გავთავისუფლდეთ თამბაქოს კვამლისგან 1 მაისიდან.